ბევრი ვიცი სოციალურად დაუცველები, რომლებსაც ის დანამატიც არ აუღიათ და არ მიუციათ და რაღაცა კრიტერიუმებით შეაფასეს და იმათ დაურიგეს და რავი, ვფიქრობ, რომ არასწორია ეს და ყველას ეხ ამჯამად ყველას უჭირს და უნდა ისე გადაენაწილებინათ, რომ ყველასთვის მიეცათ. არაფერზე არა. არაფერი მისარგებლი არა, ვიცი მე. არა, არანაირი შეხება მასეც არ მაქვს. კმაყოფილი ვართ მაგ იმაზე, მაგრამ ახლა დავით დანარჩენი რა გითხრა. არ ვიცი. ჯერ შეღამათები არ მოსულ არაფერ ჩვენ. სოფელში ცხოვრობ და სოფლის მეურნეობაში ვარ და მე შეღამათები. დახმარებაში ისეთ ხალხს ხადლებენ, შვილო, ვინც ასმისად არ ეკუთვნის. დახმარება მე რა თმინდა, მე საქონელიც მყავს ყველაფერი, მაგრამ პირადად მე არა. ობოლი შვილიშვილი მყავს, იმას დახმარებას არ აძლევენ. რატო არ აძლევენ ჩემ შვილიშვილ დახმარებას? არავინ არაფერს არ გვაძლევს, არც არაფერი არ ვიცი. სულ მაგ დიდრემა წაართვეს მიწაც, ქვა, წყალიც, ტყეც, ყველაფერი და დარჩით ჩვენ ისე ქუჩაში. ცნობა მოიტანე, ის მოიტანე, ის მოიტანე, საიდან მიუტანო, სამსახური მე არა მაქვს არაფერი, მოხუცი ქალი ვარ, პენსიაზე ვარ, შვილი ავათა მყავს, წამალი მინდა, რამე მინდა, სად წავიდე რომ ეგ ცნობა ავიღო? არაფერი არ მომცეს. თავის ხალხს დაარიგეს, ყველაფერი დახმარ, ვინც არიან შიგნით იმაში, იმათ ურიგებენ. ჩვენთვის არაფერი არ არის. დახმარებებზე, ნუ ახლა მე შემეხო, მაგრამ ნიშნობა არ აქვს, რა შემეხო, რა არ შემეხო, მაგრამ მე მაინც კმაყოფილებას გამოვხატავ. რადგანაც გინდა არ შემხებოდა, ახლა გააჩნია ადამიანი, შეიძლება მუშაობდეს ადამიანი და არ შეეხოს. ახლა რატომ უნდა შეეხოს? ის სასურსათო პროგრამაში თუ არის ჩართული და მუშაობს. იმას არ შეეხებოდა, მაგრამ რა ზოგადად მაინც ხომ შეეხო? აბსოლუტურად ყველა შეეხო კომუნალური დახმარება. კომუნალური გადასახადების, ანუ დენის, გაზის, შუქის, ეს ყველაფერი ხო შეეხო? საერთოდ ისეთებს მისცეს, რომ საერთოდ ვისაც არ ეკუთვნოდა და ვისაც ეკუთვნოდა, იმათ არ დაურიგეს. მე ხლა იმ მხრივ შემეხო, რომ სამსახური შემინარჩუნდა, ხელფასად წვებულობ, მე კმაყოფილი ვარ. აი რა, როგორ გითხრათ, ახლა შეიძლება ყველასაც არ შეეხოს, მაგრამ უმრავლესობა შეეხო. მომცეს, მე სამი შვილიშვილი ყავს. შაქარი მომცეს, ბრინჯა მომცეს. და ასე შემდეგ რაღაცა. ანუ რამდენად საკმარისი არის ესე? ეგ რაც მომცეს ერთი, ჰა, 15 დღე რა, მეტი არა. 15 დღეში ეყოფა, იმის შემდეგ არა, რაც მომცეს. ну сагмаресия мадобели варт майзо момцеве ра да угна вас мамзаве кого опелеби варт